თეატრმა გამზარდა მსახიობი. როცა პიესა იდგმება, იმ ქვეყნის კულტურა, ხატრობა, გეოგრაფია, მოვლენები ვალდებული ხარ მთელი ეპოქა შეისწავლო. ეს იწევს გინდა არ გინდა განათლებას შენს. გონების გახსნა არის არაჩვეულებრივად ლამაზი სამყარო. ხლა საერთოდ ძალიან ლამაზია. თავის თავზე საუბარი არ უყვარს, თუმცა ამბობენ, რომ მასთან საუბარი ყოველთვის თეატრი და დღესასწაული იყო. ამბობს, რომ თავისი შემოქმედების განმავლობაში იმდენად პატარა როლები ჰქონდა, რომ ნიჭისა და ოსტატობის დიდი ძალისხმევა სჭირდებოდა, რათა ამ პატარა როლებით დიდი სათქმელი ეთქვა. თავის თავზე მხოლოდ იმას ამბობს, რომ მისი მთავარი ღირსება ისაა, რომ უშანგი ჩხეიძის და ძმის მადლიერია თეატრის სცენას რომ აზიარა. ოცნება იყო ჩემი უნივერსიტეტში დამემთავრებია ფილოლოგიის ფაკულტეტი. მაგრამ ისეთი სამყარო დაგვთა საცხოვრებლად, რასაც ერქვა უშანგი ჩხეიძესთან. ჩემი უშანგი 22 წლით იყო ჩემზე უფროსი. და პირველად მომიხდა ფაქტიურად იმასთან ცხოვრება. ეს 60-იანი სამყაროში მოხდა. ახლა უკვე საქართველოს სახალხო არტისტმა, მარჯანიშვილის სახელობის თეატრის მსახიობმა ნინო ჩხეიძემ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 5-წლიანი სწავლის შემდეგ სახელმწიფო გამოცდების ჩაბარებაზე უარი თქვა და თავისი დიდი ოცნება სცენის დიდ გენიას, ძმას უშანგი ჩხეიძეს გაანდო. მომკიდახელი სარკეს ძინდამა. შენ ჭკუა განათლებას რო თვალები დახუჭო, რას გევხარ გარეგნულად უმიზ. რა როლები უნდა ითამაშო ასეთი გარეგნობის და ეს მაიმუნ ვიყავი, ძალიან მეხათრებოდა და მაინც უთხარ, რა გარეგნობაც მაქ იმნაი როლებს ვითამაშებ. მისთვის თეატრალური ცხოვრება სხვა სამყაროა, დიდი ბედნიერების პატარა წამია, სადაც ეპიზოდური როლებითაც კი შესაძლებელია დიდი და ამაღლებული სიტყვის თქმა. სიამაყით ამბობს, რომ მარჯანიშვილის თეატრის სამსახიობო დახელოვნების აკადემია დაამთავრა. დიდი როლების თამაშს თავის ფაქტურა უნდა. და ამისთვის ყოველთვის იყენებენ სილამაზეს. მე არ ვიყავი ლამაზი. მაძლებდნენ პატარა ეპიზოდურ როლებს, როცა ჩემს გვერდით მარინა თბილელს, მედეა ჯაფარიძეს, დოდო ჭიჭინას, მე ჩემ თაობაზე ვამბობ, მარჯანიშვილის თეატრი გმირებს აძლევდნენ სათამაშოდ. გადებით შესანიშნავ ლამაზ შვენიერ. მე ყოველთვის ეპიზოდს მაძლებდნენ და ამ ჩემი ეპიზოდით ეს იმდენ ვახერხებდი, დღედაღამე ვასწორებდი, რომ ამ პატარა ეპიზოდით დიდი სიტყვა მეთქვა. ფიქრობს, რომ სწორედ უშანგი ჩხეიძისა და თეატრის სამყარომ შესაძლებლობა მისცა დაეწერა წიგნები. მისი პირველი წიგნი უშანგი 1999 წელს გამოიცა. ამჟამად მუშაობს მესამე წიგნზე, რა უნდა მეთქვა. მისთვის ბედნიერება სიცოცხლეა, თავისი სილამაზით, ენერგიით ახსავსე. დროს არ კარგავს და თავისი მესამე წიგნის დასრულებას ჩქარობს. ამბობს, რომ სიცოცხლე ახლა ძალიან ჭირდება. ყოველ დღე ღმერთს ვევედრები გამიტანოს მშვიდობიანი დღე. 5 წელი კიდევ მოცოცხლოს, რომ წიგნის გამოცემა მოვასწრო. პირველი წიგნი იყო ჩემი 99 წელში გამოიდა 1999. უშანგი სახელწოდებით. მეორე წიგნი იყო აბსურდისტან. ეს არის კინოში მიღებდა გერმანელი რეჟისორი ფაით ჰელმერი. და ორი წელიწადი დაღესტანში ლაჰიჯ საცხა კავკასიონის წერზე მქონდა გადაღებები. დავწერე იმაზე წიგნი ქართულ ენაზე. მერე ჩამოვიდა ეს გერმანელი რეჟისორ, ფილმის ჩამოიტანა აჩენა ქართველ მაყურებელს და ჩემი წიგნის წაიღო გერმანიაში გერმანულ ენაზე გადასატანა. ჯერ არ ჩამოვიტანია, ამიტომ არ მაქვს. ეხლა მესამე წიგნს ვამზადებ, აი იმ ფეხის ამბავმა შემიშალა ხელი, სახელწოდებით რა უნდა მეთქვა. საჭა ჩემი ნოველები, მოთხრობები, შეხვედრები, იუბილეები, თავგადასავლები და ეს არის კომედიის ჟანრში ნაწერ, ძალიან რამაზი.
1943 წლიდან თითქმის 7 ათეული წელი თეატრის სცენაზეა. ფიქრობს, რომ მაშინ საოცრებად სამყაროში მოხვდა და სხვაზე არაფერზე ფიქრობდა. ნინო ჩხეიძეზე ამბობდნენ, მშობლიური სახეების განსახიერების დიდი სტატიაო. 46 წელში კაცი ადამიანი დაედგა მარჯანიშვილის თეატრში. ბატონ ბაბას 47-მა დაედგა და ეგ ლამაზისეული მომცა. უშანგის როუს ხარი უშანგი გაგიჟე. ავნიკო არო ხარშილი იყო მსახიები ესეთი ზედ გამოჭილის იმისთვის ეგ როლიოდ. შენ როგორ მოგცა ეს ლამაზისეული სათამაშო? მე ფიქრობ გუშინ ძმას ასეთი უნდა. მივედი ბატონ ვასოს უცხარი ყოჩი და ასე მეთხრა უშანგიმ, რომ რა შენი საქმეაო ეს ლამაზისეულის თამაში. იცი ბატონო, ასეთი ლაპარაკი იცოდა უშიზარ. ვასო გოძიაში თამაშობდა, ამ სიმსხო იყო თავის ტანში გებია. წუწუნავა იყო და ისიც ამ სიმსხო და მე მინდოდაო ლამაზისეული არ ყოფილიყო ჩასუქებული, ჩატოპნო და ესე გამხმარი ყოფილიყო როგორც შენ ხარო და ითამაშე კიდეს. ნინო ჩხეიძის ყველაზე სევდიანი მოგონებები გოდერძი ჩოხელს უკავშირდება. მსახიობისთვის მოუნელებელ ტკივილად დარჩა გოდერძი ჩოხელი, რომელიც, როგორც თავად ამბობს, უყურადღებობისა და უფულობის გამო დაიღუპა. ამბობს, რომ გუდამაყრიდან ჩამოსულ თვითნაბად ოქროს არავინ მოუფრთხილდა. აი, გოდერძი მოუნელებელი ტკივილია დღემდე ჩემთვის, გოდერძი ჩოხელი. დაიღუპა უყურადღებობისგან, უფულობისგან, მაგარიყო ვაკეში და პროსპექტზე გაზილი ბიჭი. იცით როგორ მივიდა ხელოვნებაში? მაგის გუდამაყარში აჩვენებდნენ ჯარისკაცის მამას და სერგო უყვირის, გოდერძი ბიჭო, ადგა ეგ და უპას ბატონო სერგო, აქაბა ფეხი ჩამოვიდა. ეს თვითნაბადი ოქრო გოდერძი ჩოხელ გუდამაყრიდან ჩააბარა კიდეც თეატრალში ლანა ხოღობერიძის ჯგუფში მოხვდა და დიდებული მწერალი თვითონ და არაჩვეულებრივ უკეთესი კიდე კინორეჟისორი. მაგასთან ბევრი როლები ვითამაშე, ეს იყო ადამიანთა სევდა. მერე იყო ბიჟაჭური რაინდები. მერე იყო ვაიმე ძალიან ბევრი, მაგრამ ერთი რამ ხედავდი გადაღებების დროს. ლეიტმოტივად გახვდებოდა მაგის ფილმებს სულ იქ რა იქნება საიქიოში. თითქოს ეს ბიჭი წინდასწინ გზნობდა.